ახალი მოდელები, რეფრიჟერატორები. ნახეთ, სხვადასხვა სისტემები აქვს, ორივე EVW ასები, 100 კილოვატიანები არიან ესენი. აი გვერდიდანაც დავხედოთ ასე, ახლა უფრო მეც დაგანახებთ. ინგლისური ვერსიები ექნება აუცილებლად. ნახეთ, ეგ არის პატარა მულტიმედია, ინგლისური იქნება მანდ. ეს არის მაცივრის პულტი, მულტისაჭე და სამი კაცი ეტევა. ნახეთ, როგორი მაღალი არის ჭერი. მშვენიერი ყველაფერია, გათბობა, გაგრილება, რა თქმა უნდა. ესენიც ახალი მოდელებია. ეს კუზავებით შეგვიძლია გავაკეთოთ იგივე რეფრიჟერატორები. ფასები მოგვიანებით იქნება, დამიკავშირდით ფასებზე. ნახეთ. ასეთი უკან კარი. ნახოთ ეგრევე, გავაღოთ. აჰა. შეხედეთ. ძალიან მშვენიერია, დიდი ფართია, სპეციალური ძირი. ყველაფერი ძალიან სერიოზულია. აქედან შუქები. რეფრიჟერატორები 100 კილოვატიანი, აი გვერდითაც აქ კარი ერთი. ახალია, რთულად იღება. კაი გერმეტიზაცია აქვს, ნახეთ. აქედანაც. შეხედეთ. კონდიციონერი. აქედანაც გავიდეთ. დაბლითა დამატებითი. ნახეთ, აქედანაც. ასეა. ეს დაცვა რო ავწიოთ რაღაც თუ დაგჭირდება მანდ. აქედანაც სალონში შევიდეთ, კიდევ უფრო მეტად დავხედოთ სალონს. მულტიმედია, ასე, ნახეთ. აქაც კიდე პულტი. ეს მაცივრის პულტი, მანქანა, საჭე მულტიმედიით და მშვენიერია, მაღალი ჭერია. სამი ადგილი. ანუ თუ დაგაინტერესებთ, დავიკავშირდით. ეს არის უკვე განახლებული მოდელი. ეს ნახეთ, აი ეს კუზავო არის განახლებული.